მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, პირველ რიგში გილოცავთ გიორგობას. წმინდა გიორგი შეგეწიოთ თქვენ და სრულიად საქართველოს და წმინდა გიორგის მეოხებით მალე გვეზე იმოს ერთიან საქართველოში გიორგობა ილორის წმინდა გიორგის ტაძარში, სამაჩაბლოში არსებულ წმინდა გიორგის ტაძარში და დადგება იმედია ეს დღეც, იმიტომ რომ წმინდა გიორგი ყოველთვის მეოხი იყო ჩვენი ქვეყნის. Da, simbolurile rom storet, ez dreși arcia, nat sectam, revoluții, mohtenis, tariga. Certot, sodomistev, satanistev, da, eșmakis, mociculeb, șeviat, religiul dresa sa ulebis, gada parua, raga sa pacte bitrom, amit haziga usuan, imasrom, ez dre, magalita, vardebis revoluții, dre upro, didia, da, niște lovania, matris, vidre, Gheorgoba. Akidan gamomdinare, dres kargat mogexeneba, 19 tseli gavida vardebis revoluciidan da natsekta, rogorc qoveltvis ekhlat sheikriba parlamentan da randomimi adamianma vardebit khelshi aghnishna vardebis revoluciis 19 tslis tavi. Vardebis revoluției მთავარი გმირის მიხელ სააკაშვილის თავისუფლების მოთხოვნით ამ წოთებში აქცია იწყება რუსთაველის გამზირზე. Ორგანიზატორები მოუწოდებენ ყველას, ვისაც მიაჩნია, რომ 2003 წლის 23 ნოემბერს ვარდების რევოლუციი დაიწყო საქართველოში, თანამედროვე სახელმწიფოს განვითარება შეუერთდეს აქციას. Მონაწილეები მიხელ სააკაშვილის გათავისუფლებას და საქართველოში რუსული რეჟიმის დასრულებას ითხოვენ. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად გვეტყვის რა ხდება დედაქალაქის მთავარ გამზირზე. Parlamentul შენობის წინ ამ წუთებში იკრიბებიან სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, სამოქალაქო აქტივისტები და რიგითი მოქალაქეები, რომლებიც აცხადებენ, რომ დღევანდელი დღე 23 ნოემბერი არის მათთვის სიმბოლური თარიღი, ვინაიდან ვარდების რევოლუციიდან ზუსტად 19 წელი გავიდა. Ამ რევოლუციის მთავარი შემოქმედი კი ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს უსამართლო ტყავს გამოკეტილი ციხეში. Აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ სწორედ მესამე პრეზიდენტის დამსახურებაა, რომ ქვეყანა ევროპულ გზას დაადგა. Მათი თქმით, 2003 წლის 23 ნოემბერი იყო გარდამტეხი თარიღი, როდესაც ქართველმა ხალხმა საბოლოოდ უარი უთხრა რუსეთს და დადგა ცივილიზებული სამყაროს, ანუ დასავლეთის გვერდით. Აქ შეკრებილი ადამიანები აცხადებენ, რომ პირადად პუტინის ტყვე არის მიხელ სააკაშვილი. ისინი ამბობენ, რომ მიზანმიმართულად სურს საქართველოს ხელისუფლებას მიხელ სააკაშვილის სიკვდილი და ისინი ცხადია ითხოვენ მის გათავისუფლებას, თუმცა პირველ რიგში აცხადებენ, რომ აუცილებელია მისი საზღვარგარეთ გადაყვანა. ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ ის გამარჯვება, როცა ხალხი ერთად იდგა ამ მოედანზე და ერთად აღნიშნავდა თავისუფლების დღეს, ვარდების რევოლუციას. ვარდების რევოლუციიდან საბუთებრივი რევოლუცია გვექნება ჩვენ სტრასბურგიდან. სამართლებრივი ჩვენი მოთხოვნა არის მიშას თავისუფლება. Და ამათმა, სადამდეც მიიყვანეს მიშა სააკაშვილის მდგომარეობა, ეს არის სისტემური დანაშაული. ეს არის ყველას დანაშაული. Დღეს სიმბოლური არის ეს შეკრება, იმიტომ რომ დღეს 19 წელი არის, რაც მოხდა ვარდების რევოლუცია და ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ის, რომ დღეს ადამიანმა, რომელმაც გაქვა თავისუფლება რუსული დიქტატორისგან და რუსული ჩასაფრებული სამყაროსგან, ზის ციხეში გადაიყვანო მიხელ სააკაშვილი საკუთარ სამკურნალო და გათავისუფლდეს მიხელ სააკაშვილი, იმიტომ რომ ის დღესდღეობით არის პოლიტპატიმარი. აქ შეკრებილი ადამიანები აცხადებენ, რომ აი ახლა ამაზე მეტი ანტიპი არის თვითონ, რასაც ვაკეთებს თავარი არხი, რა ხალხი გამოყავს იქ და რა საზოგადოება, ამაზე მეტი ილუსტრაცია რა გინდა, სადამდე მივიდა ნაცექტა. 3-4 კაცი შეკრებილი აქლევენ ამ ვარდებს და იძახიან, რომ სააკაშვილი არის ჩვენი ბელადი, ეს რუსული დიქტატურა, რუსული ოცნება, რაღაც აუჩემებიათ ეს. Და ყველაზე უცნაური ის არის სწორედ, რომ აი ამ დიქტატორულ რეჟიმს ამერიკის შეერთებული შტატები კელი დეგნანი უწოდებდა დემოკრატიის შუქურას. Da, დღეს, ესე იგი, აი, როდესაც თავისუფლად შეუძლია, რაც უნდათ ის გააკეთონ და არავინ არ ასვა ამ ციხეში და არავინ წყვილა არავინ არ იჭერს ამ ადამიანებს, დღეს კელი დეგნანი ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებას ითხოვს და რა ვიცი, როცა ხმა არ ჰქონდათ ამოღებული მაშინ და ხალხი დოიხოცებოდა მიტინგებზე და აი რაღაცა უამრავ გარკვეულ აქციებზე, რომელიც იყო 7 ნოემბერს, 26 მაისს.
და აი 19 წელი გავიდა და ეს ხალხი ვერ გაიზარდა, დარჩა ისეთებად როგორიც იყვნენ. Უბრალოდ ბედნიერება ის არის რომ ცოტანი არიან და ეს სიხალვათე ტელეეკრანებზე ჩანს. თქვენ კარგად ხედავთ და მარგინალი ჯგუფები მხოლოდ და მხოლოდ არიან შეკრებილები. Trei șoferi visau brept, ai am schametit listau ze rașei, suala, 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 მეხსიერებასთან დაკავშირებით და საერთოდ რეალიებთან დაკავშირებით. Რის გამარჯვებაზე ოცნებობს ხუთი კაცია შეკრებილი და ამ ხუთი კაცი დაპირებენ ისეთ რევოლუციის მოწყობას თუ გადატრიალების შემთთვის გაუგებარია. Დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ამ თემებზე ჩვენ სტუმრებთან ერთად, ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი გახლავთ ასავალ დასავალი ჟურნალისტი, ისტორიკოსი ბატონი დიტო ჩუბინიძე. Მოგესალმებით ბატონო დიტო. Salam, Shidobisa, Aval Gheorghe, Vachemon Nicolos, Mivesalmebi, sezonis, Magu Rebels, Tam Smanels. Eha, ce imito gada, uite, trom, asaval, dasavalis, jurnalistic, holoda, trevandel, tres, soret, ai am tema standa, ca și rebitrom, soret, asaval, dasaval, ma, muachtina, saakashvilis, regimis, demontaj. Da, Shatashvili, Gaxotruk, Shiratro, Imeureb, da, Saakashvili, Asaval, Dasavals, da, Soret, Asaval, Dasavals, Putslebze, Arkania, Ertheti, Patimari, Romel, Mastkua, Gama, Upati, Ureso, Magram. Mașii, Sazogadoeba, Mainz, Rogor, Arendoboda, Amkola, Pesagaca, Ursumunohteboda, Masimtoro, Mașii, Televizie, Amadze, Mușovne, Sanam, Psihis, Kadrebi, Arunahet, Manam de Ardaigeres. Magram, Soret, Am Gazetis, Putslebze, Ibečneboda, Masalebi, Romlebits, Romlebats, Sabulus, Bolomovo, Saakashvilis, Režim, da, Soret, Am Gazetma, Ikonia, Nishtelovani, Roli, Saakashvilis, Režim, Demontaj, da, Ertheti, Igo, Batoni, Dito, Čubinic, რომელიც აქტიური პუბლიცისტური ნაშრომებით, ინტერვიუებით ცდილობდა რომ ემხილებინა სააკაშვილის რეჟიმი. Რისთვისაც დიდ მადლობას მოგახსენებთ ბატონო დიტო. Აი, რა სიტყვით 19 წელი გავიდა და ეს ხალხი კიდე დგას იქ და აქნევს ამ ვარდებს და იძახის რომ მიშა ჩვენი ბელადიაო და სულ რაღაც არის რაღაცა რამდენიმე ათეული კაცი იქ შეკრებილი და ეს არის მართლა ის სამარცხვინო სექტა და აი აქამდე დაეშვა ეს ხალხი. Კიდევ ერთხელ დიდი პატივისცემა ჩემი ჩვენს მაუწყებლობას პირადად თქვენ ნიკოლოზ ბატონო და მთელ თქვენ შემოქმედებით კოლექტივს ულოცავ გიორგობის დღესასწაულს. ქართველები ჩვენ ვართ გეორგიანნი, როგორც ცნობილ ზვიად გამსახურდიას უყვარდა და მერაბ კოსტავას თქმა და წმინდა გიორგის ხატებამ, წმინდა გიორგის სიწმინდემ და მან როგორც უდიდესმა დიდმოწამემ ძალიან დიდი დატვირთვა და ასახვა პოვა ქართველი ერის სულიერ მისიაში და მართალია სოციალ-დემოკრატმა მენშევიკებმა მთლად ბოლომდე ვერ გაბედეს წმინდა გიორგის ხატების ასახვა საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის გერბზე და თეთრი გიორგი დაარქვეს მას, მაგრამ მაინც მან ასახვა პოვა ჩვენს ეროვნულ სიმბოლიკასა და ჩვენს ეროვნულ სიწმინდეზე. ხოლო ამან ამ გაფუჭებულმა და ხელიდან წასულმა ამ კაცების გამაუპატიურებელმა, ეგრეთ წოდებულმა პატიმარმა და სასიკვდილოდ გადადებულმა სააკაშვილმა, ვითომ როკვდება. წმინდა გიორგი შეატრიალა. წმინდა გიორგი შეატრიალა და უკუღმა გამოსახა საქართველოს გერბზე და იმიტომაც მიდის ჩვენი ქვეყნის საქმე უკუღმა. ხო და აი ამიტომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სხვათაშორის. ეს ერთი. Მერე მეორე. Წმინდა გიორგი რო შეატრიალეს და უკუღმა გამოსახეს გერბზე, ეს იყო მისი პირდაპირი გამოხატულება და ნიშანი, რომ ქვეყნის ხელისუფლებაში მოვიდა გაუკუღმართებული პოლიტიკური და სექსუალური ორიენტაციის ხალხი. აი სააკაშვილმა გარშემო შემოიკრიბა გაუკუღმართებული პოლიტიკური და სექსუალური ორიენტაციის ხალხი და მერე აი ამ გაუკუღმართებულმა პოლიტიკური და სექსუალური ორიენტაციის ხალხმა, ანუ სოდომისტებმა, დაიწყეს პატიოსანი საქართველოს
გადაყვანა თავიანთ ჭკუაზე, ამიტომ რომ ამიტომ შემთხვევით არ ყოფილა რომ ესე პატიმრებს რომ დაერივნენ ციხეებში და კაცებს რომ აუპატიურებდნენ. ესენი ხომ არიან პოლიტიკურად ნახმარი და გაუპატიურებული, გაუკუღმართებული ბიოგრაფიის მქონე ხალხი. შევარდნაძემ ხო ესენი ყველანი გააუპატიურა პოლიტიკურად. ეგენი ხო შევარდნაძემ იხმარა როგორც პრეზერვატივები. Da, ეს მერე ნახმარმა, შევარდნაძის მიერ ნახმარმა პრეზერვატივებმა სააკაშვილმა და მისმა ხროვამ. ბატონო, დიდო ძალიან აქ თხოვთ რა. ეხა მე ვალდებული ვარ. რატო იცით ეხა ბოდიში და აგერ ბატონმა გრიშა ონიანმა ძალიან სწორი შეფასებები გააკეთა და არის გარეგულირებულა კომისია რატო არ რატო გაგეცინაო და ბოდიში და ეხლა მე ეხა რაღაცა სიცილს ვერავინ ვერ ამიგზალავს და ბოდიში მაგრამ უკაცრავად მაგრამ მაგ მარეგულირებელ კომისიაში ყველა ნახმარია კიდე ბოდიში რა ბატონო დიტო რა თუ გინდათო დაგხუროს საერთოდ კორექტულად კორექტულად ილაპარაკეთ ეს ვალდებულება ყველა არის პოლიტიკურად გაცვეთილი და პოლიტიკურად ნახმარი მაშინ კაი ესე ვამბობ რა მაინც კორექტულად ვილაპარაკო ძალიან გთხოვ და აი ამ გაუკუღმართებული პოლიტიკური ორიენტაციისა და სექსუალური ორიენტაციის ხალხმა ან სოდომისტებმა, რომლებიც ხელისუფლების სათავეში მოეტყნენ, გადაწყვიტეს, რომ მთელი ქართველი ხალხი გაეუპატიურებინათ. პირდაპირ ამბობ ამას. დაიწყეს პატიმრებით და მერე პატიმრებიდან გადავიდოდნენ ალბათ ჩაულებრივ ქუჩაში მოსიარული ადამიანებზე და ქართველი ხალხი აჯანყდა, პირდაპირ გეუბნებით ამას და დაამხო აი ამ გაუკუღმართებული პოლიტიკური და სექსუალური ორიენტაციის მქონე სოდომისტების დიქტატურა საქართველოში. ეს სპეციალურად მოაწყვეს მათ გიორგობა დღეს, იმიტომ რომ ესენი არიან, მოგეხსენება თქვენ, ეხლა როგორც ეშმაკს ეშინია ჯვრის, ისედაც ამ გაუკუღმართებულ ხალხს ეშინია წმინდა სიმბოლოების. და ძულს ეს წმინდა სიმბოლოები, იმისთვის რომ გიორგობის დღესასწაული გადაეფარათ და შეებღალათ 23 ნოემბერს მოაწყვეს ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია, ეს იყო ყველაფერი შევარდნაძესთან შეთანხმებული და 6 მაისს მოაწყვეს ეგრეთ წოდებული 2004 წელს ეგრეთ წოდებული ისიც გიორგობას ეგრეთ წოდებული აჭარის რევოლუცია. ესე შეთანხმებული იყო. შეთანხმებული იყო რუსეთის ხელისუფლებასთან და შეთანხმებული იყო ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებასთან. თქვენ კარგად მოგეხსენებათ ბატონო ნიკოლოზ რომ რუსეთის მაშინდელი საგარეო საქმეთა მინისტრი იგორ ივანოვი, რომელსაც დედა ჰყავს ქართველი, ახმეტის რაიონიდან, ჩამოვიდა ჟვანიას და სააკაშვილის მიტინგზე და ქართულად მიესალმა ხალხს გამარჯვებას. ეს არის ცნობილი კადრები და ხელხელ გადახვეული სააკაშვილი, ბარამიძე და ბოკერია ერთად მერე იქეიფეს კიდევაც და ერთად ღეროდნენ და ცეკვავდნენ. იგორ ივანოვი და ნაციონალი ეს უკუღმართები. აი ახლა ეს უკუღმართები ისევ შეკრულები არიან. შეგურ მე დარწმუნებულ, მე ამაში ეჭვი არ მეპარება. თლიანად ეს კელი დეგნანი, ესე იგი ბაიდენის ასინეთა საქართველოში, რომელსაც ესე იგი, რომელიც არის ჩემი წარმოდგენით, ეს ჩემი შეფასებაა და ეხა საერთოდ არ მაინტერესებს მარეგულირებელი, მაგათ დაირეგულირონ თავიანთი ეს. არა, ჩემ გაინტერესებს, კაცო, ჩვენ დაგხურავენ და ჩვენ არ დავაშვა. არა, მაგათ აინტერესებს, მაგათ დაირეგულირონ ერთი ადგილი. კარგი, დაგვიდა მარეგულირებელზე ლაპარაკი, სხვაზე გადავიდეთ რა, ძალიან დაკარგა. ხო და ეს კელი დეგნანი არის ეხლა ადგილ ჩათვალეთ რომ ეს არის კოლონტაი, ჩაულებრივი კოლონტაი, როგორც ლენინის დროს იყო როზა ლუქსემბურგი და კოლონტაი, ისე არის ეს კელი დეგნანიც. მაგასაც ესე იგი ორიენტაცია არეული, ეს ქალი არის LGBT აქტივისტი. თქვენ მოგეხსენებათ ჩემზე უკეთესად თქვენი სიუჟეტები ამის შესახებ და ვიდეო მტკიცებულებები არსებობს, რომ ქალი იტალიაში გეი პარადზე გამოვიდა და დროშებს LGBT დროშებს აფრიალებდა. ეს ქალი არის LGBT აქტივისტი, შეკრული არის ამ გაუკუღმართებულ სექტასთან, უზარმაზარი ფულია გადახდილი ამ საქმეში ჩათრეული არის ეს დაფუჭებული კეზერაშვილი, რომელმაც ქართველი ჯარისკაცების გვამებზე იშოვა ფული და სამწუხაროდ და საუბედუროდ სიმართლე უნდა ითქვას, კეზერაშვილი ქართულმა სასამართლომ გაამართლა 2014-15-16 წლებში. რატომ გაამართლა? ეგ მე ძალიან მაინტერესებს. ვის ინტერესებში შედიოდა კეზერაშვილის ასე როიტყვიან გასუფთავება, მაგრამ მაგას ვერ გაასუფთავებენ, გამორიცხული ამბავია და მე ვიცი რომ ფრანგული სასამართლოს წარმომადგენლები თითქმის მუხლებზე დაჭოფილები ეხვეწებოდნენ ჩვენებს
როცა ევროსამართლოში იხილებოდა მაგის საკითხი, რომ რაღაცა პოზიციები გაგვამყარებინეთ, ეს კაცი ხელიდან არ გაგვაშვებინეთო. Მაგრამ კეზერაშვილს, როგორც ჩანს, ხავდა ხელისუფლებაში მფარველები, თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ იმ კოალიციაში, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა შექმნა და დაამარცხა ნაციონალური მოძრაობა, ძაღლი პატრონს ვერ ცნობდა პირველ ეტაპზე, ვინ ვისთან იყო შეკრული, კაცი ვერ გაიგებდა. ასე იყო თუ ისე იყო, მოხდა კეზერაშვილის გამართლება და დღეს ახლა ამ კეზერაშვილმა თავი მოხსნა თავის თახჩას, უბძანა მას სააკაშვილმა, ეს მისი ფული არ არის, ეს არის თემურ ალასანიას, ეს არის სექტის ფული, როგორც ფაშისტებს ჰქონდათ ოფშიაგი, ისე არის ეს საერთო ფული, და კეზერაშვილს ახლა უბძანეს, რომ დააფინანსოს საქართველოში სახელმწიფო გადატრიალება. ამ საქმეში ჩარეული არიან ამერიკის საელჩოს წარმომადგენლები და ქართველების სიძე, ეს კურტ უოკერი, რომლის ცოლიც გახლავთ ქალბატონი ია მეურმიშვილი, ამერიკის ხმის კორესპონდენტი. Და ეს ეკა კვესიტაძე იყო მაგათი მეჯვარე და ტანცი მანცი ლავყაღუმე, მთელი ამბები ვაშინგტონში გადადიოდნენ ყირაზე. აი ეს ხალხი, ეს ბნელები, ეს დიახ ბატონო, ესე იყო ზუსტად, ხო? და ერთი სიტყვით, ეს ხალხი ახლა რა არის ჩვენი სახელმწიფოს მთავარი დანიშნულება? სახელმწიფოს დანიშნულება ამ შემთხვევაში არის ის, რომ ამ ხალხის ნეიტრალიზება უნდა მოხდეს, რანაირად უნდა მოხდეს. სახელმწიფო გადატრიალების მოსურნეების ნეიტრალიზება უნდა მოხდეს. პირველი, კეზერაშვილი, როგორც ლულა ქაბაბი, ისე უნდა შეახვიონ, ჩადონ მეშოკში და ჩამოატრიონ. კურტ უოკერი, ჩადონ მეშოკში და ჩამოატრიონ. ხო და არის მე სხვადასხვა გზები, მაგ ხალხის აგერ შეიძლება საოკუპაციო ხალხს ხასიკი შეიძლება ისროლო მეშოკით და დააგდო იქაც ეგრეთ წოდებული ცხინვალის რეჟიმის შემოგარენში და მიხედავენ მაგას ოსები რა და მერე იქ მოაწყობინებენ კაი რევოლუციას რა. ეგრე უნდა მოიქცეს საქართველოს სახელმწიფო, წერს უნდა მოექცე მტრულად. არა რომ ვის მეფერები ჩვენ ხალხო? არა ვანო გადატრიალებას გვიწყობენ ეს ნაწირალები, ეს კრამერი კიდე, ეს წვერებიანი კონჩიტა, გადატრიალებას გვიწყობენ საქართველოში. სისხლი უნდა დალიო. დღეს ერთ-ერთი ახლა ჩვენ საქართველოს ახლა შველის რა იცით? რომ ეს გამოშტერებული ხაბეიშვილი არის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე პროიშევენ. ახლა ხაბეიშვილი რო გეყოლება პარტიის თავმჯდომარედ, ახლა ხო წარმოგიდგენია თქვენ რა ხდება და ხატია და მისი მომხრე ხატაელები და ტელიანბაბი. ხატია დეკანოზიზე თქვა, რომ თუ ხაბეიშვილი გახდება თავმჯდომარე, მე წავალო პარტიიდანო ისე. ხო, ხატია დეკანოიძის მომხრებს ხო იცით რა თქვიათ? არა. ხატაელები. ეგენი ხატაელები არიან. ხო. აი ხა სხვათაშორის დღეს არის მნიშვნელოვანი თარიღი, კიდე ბუტარობაქიძის მკვლელობა სწორედ დღეს მოხდა და მე მინდა მიუსამძიმრო მის ოჯახს და მთელ საქართველოს, ანუ ესეც ამ დღეს ეს დატვირთვაც აქვს. ამათმა, ესე იგი, მე მაინტერესებს ეს ამერიკის შეერთებული შტატები დღეს რო ხმალამოღებით ებძვის აი ამ რეჟიმის დემონტაჟის ავტორს, ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც მოახდინა ნაც რეჟიმის ჩამოშლა, მაშინ ხმას არიღებდნენ არც ბუტარობაქიძეზე, არც სულხან მოლაშვილზე, არც 7 ნოემბერზე, არც 26 მაისზე, არც უამრავ ადამიანების დახვრეტაზე. ბათაშოვის მე არ მინდოდა თქმა, მაგრამ რადგან თქვით ბარემ ვიტყვი ბოლომდე, რა 1 საათი წინ დაურეკე სოსო რობაქიძეს, თქვენ მოგეხსენება ჩვენი ჩვენ მეგობრობ და სოსო ჩემი ოჯახის ნათესავია, ხა შვილის ნათლიაა ჩემი და დიახ. მე გიორგობა მიულოცე და მითხრა რომ დიტო ხო იციო, არ მიყვარსო ეს დღეო რა, მაგრამ ნუ ახა გიორგობა შეგვეციოსო და აი კაცი ისია გამწარებული, ერთადერთი შვილი მოუკლეს ხო წარმოგიდგენიათ და მე მაინტერესებს ახლა ქალბატონ კელი დეგნანს ვეკითხები რა. აი დღეს თქვენ სოსო რობაქიძეს დაურეკეთ ერთადერთი შვილი რომ მოუკლა სააკაშვილმა და ნაძირალა იმან ოქროაშვილმა, ამ ოქრო კვერცხოვმა, ოსკანოვმა. კარგით ბატონო, დიტო გეხვეწები და მარე კომისიის გამოვარ ესე თორე. მე ვიცი ახლა მეც ნაძირალა. კოკოითან ერთად რო სანადირო დაეთრევოდეგ ნაძირალა, საიდან აქვს მილიონები? ქართველი ბიჭების გვამებით. ნაძირლები ესენი. საქართველო რო გაყიდეს ამ გათახსირებულებმა. მაგათ პასუხი უნდა აგონ. რა ვანო მერაბიშვილის რა 5 წელი, რა 6 წელი. მაგ ეგენი ცოცხლად არიან გასატყავებლები. მაგათ ჯერ პასუხი აგონ იმაზე, ხალხი რო დახოცეს ქუჩაში
და ტერიტორიები რო ჩააბარეს. სააკაშვილი ჯერ სასამართლო წინ აქვს. არა, ეს ვანომერაბიშვილი, მე მგონი ცოტა ხანში შესაბრუნებელი გვეყოლება, რატო იცით? კაცი Facebook-ზე წერს და რო ისაო, ჩვენო ისევ დაბრუნდებითო, ჩვენ ისევ გავიმარჯვებთო და მე მაინტერესებს ვანომერაბიშვილი ძალიან ბევრ დანაშაულებებში არის ხილებული და მე მგონი პროკურატურა უნდა დაიწყოს გამოძიება კიდევ სხვა საქმეში. ეს პროკურატურა არაფრის გამომძიებელი არ არის, ეს პროკურატურა ცოტა დასაჭერია ყველა. კეთხვეწები ბატონო დიტო, ერთი რამე მაინტერესებს ისა. აი ხა სხვათაშორის აი რომ მიმოვიხილავთ საკითხებს. ეს აი მინდა რომ აი ამ ნაცექსა შევეხო. ამ პროკურატურაში 70% ბატონო დიტო, აი ერთი წამით, მოდი რაღაცა მინდა კითხო. ის რო არის თეონა დოლენჯაშვილი. თეონა დოლენჯაშვილი ხო იცი თქვენ ეს ქალბატონი პრემია საბას რო გადაცემს იმას რა ქვია აი ამ უბორნის პოეტებს თქვენ ხო იცით აი ეს ვინც არის ეს უბორნის პოეტები ეს ახლა გადამეტებული არ არის თვითონ თა ხალხი თავს უწოდებს თქვენ დავარქვითაც მათ აი ეგრე არის თქვენ დაარქვით და თვითონაც იძახია რომ ჩვენო ტუალეტში უფრო კარგად წერთო ლექსებს და ამ თეონა დოლენჯაშვილმა გუში დაიკადრა იცით აი ამ ამათ მარტო ის კი არის ეზიზღებათ რა ქვია ბიზინა ივანიშვილი და საქართველო ამათ ეზიზღებათ ყველა წარმატებული ადამიანი ესე იგი ხვიჩა ყვარაცხელიას დაესხნენ თავს ნიმის გამო რომ ესე იგი ეს ბავში ეს კაცი მივიდა ჩვენი ვარსკვლავის სკოლაში და იქ აივანზე იდგა და აივანზე რატო იდგავდა დაბლა რატო არ ჩავიდაო ბავშვებთან ამ დროს და ბავშვებთანაც იყო ჩასული და ყველასთან მერე მეც მომაყენა შეურაცხყოფა სხვათაშორის იმის გამო რომ უწოდე რომ ბოღმით არ გასკეთეთ მეთქი ბოღმით არ გასკეთეთ მეთქი და მერე აიღო ეს პოსტი იმიტომ რომ თავს დაესხა ესე იგი წარმოგიდგენიათ რა საზოგადოება არის შეკრებილი ამ ნაცბოძრაობის ირგვლივ ეხლა მე მინდა ნიკა ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოგიხადო რა უპირველეს ახლა ჩვენ ვიცით ერთმანეთის მიმართ და უსიტყვოდ გესმის მე ბოდიში ვქთ ახლა თეონას მე ვიცნობ დიდი ხანი ჩემი ყოფილი თანამშრომელია და აი გოგო იყო მე მახსოვს 20 წლის წინანდელი ულამაზესი თეონა ჩემი ძვირფასი თანამშრომელი ძალიან ჭკვიანი კარგი გასაგებია ჩვენ ახლა კარგი ფუტაისელი გოგო კარგი გოგო აი ვარშავით გოგო მახსოვს მე თეონა დოლუნჯაშვილი რომელიც იყო გაზეთ 7 დღის ჟურნალისტი იქაც მუშაობდით ჩვენ და ვიყავით ძალიან კარგი თანამშრომელი და ძალიან კარგი ურთიერთობა და მე თეონაზე ენა არ მომიბრუნდება ჩემო ნიკოლოს რა თქმა უნდა მე არა მე არ გეუნები თქვენ ხა ვიღაცა ჩვენ რო შეფასებას ვაკეთებთ მე მინდა თეონა მე მას არ გეუნები თქვენ ხა რაღაცა ბოდიში და მე თეონა მინდა მახსოვდეს და მინდა ჯეროდეს და ისე მინდა მახსოვდეს როგორიც ლამაზიც იყო თქვია როგორი აზრიანიც იყო და არ მინდა რომ მახინჯი და უაზრო თეონა ნახო და არა უბრალოდ აი ეგ არის არა აქ უბრალოდ რა არის ცით აი ეს სანაია დოლენჯაშვილი ეს მიშამშვილდაძე ეს გიგა მაქარაშვილი რა ხალხი არის შეკრებილი და ამ ხალხს უნდა რომ ესე იგი ხელისუფლება შეცვალო არაფერი ახლა არაფერი ეს არის სექტა პირდაპირ ნუ ხა თეონას არ ეხება ეგ ამბავი პირდაპირ ვამბობ ნუ ერთ ზეგეს ახლა თქვენ ახლა შეიძლება ადამიანურ ურთიერთობა გაქვთ მანა ნუ ადამიანურად ახლა ძალიან კაი გასაგებია ნუ გასაგებია ყველაფერი ძალიან ძვირფასი ადამიანია ჩემთვის თეონა და მე ახლა თეონას ვერ გავლანცხავ მაგრამ მე არ ვეთანხმებ იმ პოზიციას გეუბნებით მე თეონას ვერ გავლანცხავ, მაგრამ ეს არის სექტა გეუბნებით პირდაპირ, ეს არის სამარცხინო სიტუაცია. ესენი არიან ბოღმით განსიებული ადამიანები. მე მიყვის, რომ ესეთი ულამაზესი გოგო ამ სულელებს არის აყოლილი. ხოდა, ნუ ახლა მეტი რა გითხრათ, ახლა ხვიჩა ყვარაცხელიას რომ ქართველი კაცი დღეს გალანცხავ. ესე იგი ყიზილბაში ხარ, თელი შენი არსით და შეგნებით რა. აი რა უნდა ვე, ვარშკლავი გყავს. სოფლიო დონის ფეხბურთელი გყავს. თვითნაბადი მარგალიტი გყავს, ხელი ხელ საგოგმანებელი ბრილიანტი გყავს. ხოდა აი ასეთ ბიჭს, ასეთ ახალგაზრდა კაცს, ხვიჩა ყვარაცხელიას, რო ქართველი კაცი იქნება, თული გალი გალანცხავს. აი ხა იმას რა უნდა ველაპარაკო, მე ნიკოლოს რა კომენტარი უნდა გავაკეთო? დაშჯილია ღმერთისგან ასეთი ადამიანი და არ მინდა რომ თეონა დოლენჯაშვილი იყოს სამსახმეში გარეული. თორე ესენი ვინც არიან გავიგე რომ ახლა კაცი რო შარვალ ჩაიხდის და უკანალს რომ მიუშევს სოფელ ატოცთან სადაც 1758 წელს ერეკლე მეფემ და სოლომონ პირველმა 8000-იანი ლეკთა ლაშქარი მოსპეს და გაანადგურეს სოფელ ატოცთან ეს გათახსირებული ზურაბ გირჩი ჯაფარიძე უკანალი რო ჩაიხადა და იაგო ხვიჩიამ კიდე იქ ყავთ მაგათ ინსტრუქტორები საბჭოთა გეიმაფიის მამები იმათ უბძანეს ასექენითო ხო და აი ახლა ამ ხალხს მე რა უნდა ველაპარაკო? ესენი არიან წეული ხალხი.
Ai ca Giga Makarashvili, nahed ra posters tavis Facebook-ze. Eseni are fascistebi. Kievis gareubanshi tsignis magazias miuageni, sadats rusul literaturas ibareben gadasamushoeblat. Chemosuri tankhit ki iarat qidulobe. Rusebis dasakhotsat. Ekha gasagebia ro sheileba rusetis khelisupleba ar mogtsondes. Gasagebia, mara ekha Pushkinis zeglebis ageba, rusuli tsignebis datsva. Es ari ais modeli ratsat fashistebi aketebden da. Es khalkhi ekha jer ik chavida, es generali Khabazi. Mi-ar fi spus, am cât se spune, balbatomi, da, este macarașul. Egda paramidze, imașira, cuia, cabinete și roi, e din automate, e cura, e schiev și oar. E zavat, ope, e se habas, ma hoiți, tracna. Ari, ți-i habas. Odhmus da torme, odhmus da torme, cel, e zgatahsire boli, pociste bi romoetren, sa cât l-o zdamac ce vrebida, eronul heli supleva dampes, topita da zarbaznit. Rusuli topita da zarbaznit, americele vizlotu agurtrevit. Americam ga agete, dar ruset me, ertatihune, negeni, ez ori, ori sarakvia, kacicamia, da, ehla certataria. Ehla Ukrainas ga open male. Da, dam tam de bez concerti, amiti. Hoda, isarakvia, ez habazi, mașin ho gamodio, da sa protesto mitingevzi, uamravi adamiani, da, hoca vden, ez gatarsi rebuleb. Ehla, zogierti, naționalul mozrobis, si ispiruel nomeria, ubagi kabidze magalitat. Arts am chelit suple basaclia, puciștebi, modi si matveit cuas. Coba, e savat copu. Avi, avi dam, tauro, imasi, merab costava sezoze, gadmutka, ceaihada, șarvali, ceaihada, șarvali, da, ana, ha, halas. Ai, ese, ia, geule, duahla, ese, geule, trai, garici, nobili, pati. Ves ratoga aketsa ver gavigi vizda ra danakha ba ra unda gavka khabas ma meti ra unda gavka ara vizda ra danakha nu romel momitingebs tu ra vizda ya ya mi momitingebs danakha egeni kho tsina amdegi iqnes viat gamsakhurdias ipatsu esdeni kho avatqopebi iqnen da ese danakha da aman samagerot akhla amat rakhles itsi es magisma politikulma mimdevreba amat charvali chaiqades da ogol uqe shetrialden da ukanali danakhis Ara, ce n-ar uiți, i-cavi tu ara, gahso talbat, mașin, șinagasakbeta, ministri, i-co, Irakli, Garibashvili, da, ai faile biro ganat gurda, tu premierii, tu agar mahsos. Hoda, ai faile și soret, is Adamiane, bivins, dresari, nacpodrovo, bisataveși, da, magat sectași. Quelan iqne gadaghebulebi rogor chans chemi azret. Da, eti de pareba. Imitoro Sagashvili pirvel rikshi tavisianebs igebda. Tavisianebs igeb. Bakrat dekhavs gadaghebuli tavis choltan ertat chans. Khoda gasage. Khoda anu ras vizakh itsi dges is failebi rom qopiliqo lustrirebuli rogor kanoni shesabamisa da gamoziebuliqo is sakme vin igebda rogor igebda dges eseni ese omakhianat veri laparakebden chamovida es eurokomisari Thomas Hammerbergi da laparakobda ro eso danashauli ario da una gavanadgurot da es sektats izaxta ერთადერთი კახაკახიშვილი იყო რომ ლაპარაკობდა ეწინააღმდეგებოდა ირაკლი ღარიბაშვილი. არაფრით აღწელებოდა მაგათი განაცხადება. ირაკლი ღარიბაშვილი წინააღმდეგი იყო ამ ყველაფრის, მაგრამ მე ისეთი ზეწოლა და დაწოლა იყო დასავლეთიდან რომ განადგურდეს, განადგურეს და არ უნდა განადგურდეს. ხო, არ უნდა განადგურებულიყო და ეხა ესე ნიკი განადგურებას ბატონ ნიკოლოს. იქ მარტო ქართველები არ იყვნენ გადაღებული. იქ ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებიც იყვნენ გადაღებული. და ეს ფოტიგები და ეს ისე სუპერმარკეტები და ისინიც გადაღებულები იყვნენ, რა ქვია, კუბილიუსები, მიბილიუსები. ესენი, ნუ ახლა მე კრეფსითაც ვამბობ, რა ზოგადად ვამბობ. ეგენიც იყვნენ იქ გადაღებულები. ეგენიც იყვნენ. აბა ახლა 29000 ფაილი ამხელა მოცულობი, ეგ ხო ახლა ბოლში ვიღაცა დარაშს არ უღებდნენ, ესენი იღებდნენ ცნობილ ადამიანებს და 29000 ფაილი, ეს არის, რა ვიცი, მე ამხელა ციფრი. ეგენიც იყვნენ მეთქი გადაღებულები, არა ჯერავს კაცო. Avali თანამდებობის პირები, უცხოელი დიპლომატები, KP-ის დროს, ლოგინში კოტრიალის დროს, ქთამის აღების დროს, ამათ ესენი ყველანი ჩვენ გვანახეს იქა სხვათაშორის წამოკოტრიალებული რამდენიმე ადამიანი, აიქ რო ვიყავით შინაგან საქმეთა სამინისტროში, მაშინ ჩვენ გვანახეს კადრები, იქ ნუ სახები არ ჩანდა Nu, ragața, da, niște uherhul pozreb și cu nenda mere, samohta, es rakuia. Deca, tipa, uherhul pozreb și, vedali oci. Vina?
ეკაგიგაური. Ხო არ ვიცი, ხა ეკაგიგაური მე არ მინახე. ეკაგიგაური მე არ მინახე, მაგრამ ეკაგიგაური აქტიურად ისე ხარს უჭერდა იმას, რომ განადგურებულიყო და გვარამიები და ეს მაშინდელი გაბუნიებიც ესწრებოდნენ ამას, ხათაშორის მაშინდელი სექტა, ნაცექტა იყო იქ წარმოდგენილი. ყველანი განაღებულები არიან წაღმაუყუმა ესენი კაცო და გეუბნებით, იმიტომ იყვნენ ესენი, იმიტომ აიშალეს ამათ, გაიშალეს თმები და იმიტომ კონვულსიები ჰქონდათ, იმიტომ რომ ეშინოდათ. Ехла მაგათ კი არაფრის ცხვენია, ცინდის ნამუს დაკარგული აქვს საერთოდ. ეხა სამშობლოს რო ადამიანი უღალატებს იმას, ისი ცხვენია, მაგრამ უბრალოდ ეხა მაინც არ უნდათ რა ამ კადრების გავრცელება. ესენი ყველანი არიან გადაღებულები იმ კადრე, იმ 12, იმ 26000 ფაილში არიან ეგენი ზუსტად. და ამ ამაშია საქმე, ეს არ უნდა მომხდარიყო. ეს არ უნდა განადგურებულიყო. და სხვათაშორის დღესაც, აი დღესაც იმიტომ არიან ესენი, რომ კიდე მიშა საეხლა უჭერენ მხარ ზოგიერთები, რომ აი იმ კადრების გამო არის აშანტაჟებს სააკაშვილი, დღესაც იმ კადრებით აშანტაჟებს. ალბათ ყველა გონიათ ეს ფოტიგა და მარკეტა გრიგორევა და კუბილიუსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესენი რო ჩამოდიოდნენ, ამათ აქ პატივს შემდნენ და ფულებს აძლევდნენ, კაცო. ესენი დაბმული ხართ ამით. და გადაღებული ხართ კიდე ხამებზე აღებ აი ფულაობის პროცესში რა და ჩაწერილი აქვს და მე ეუბნებიან რომ ახლა შენ გამოყვარ თორე ამას ვაჩვენებთ და ესი არის ეგამბავი რა ხერ აბა რატო იკლავს ზოგი საღორის წესია გადაღებული ზოგი საღორის წესია ახლა სხვათაშორის საღორის წიდან გამოჭრილი მხეცი ახლა იმა გოეთესთან გადაიყო ისა სურათი ისა რა ქვია სხვათაში მაგას გოეთეც აგენტიგონია ალბათ რა. ხო. არა, მეიცით რა არის, აი ამ ისეთი ქვეყანაში ვცხოვრობთ, რომ აი ზოგჯერ ამათ რო უყურებ, აი ცირკში გეგონება თავი, აი წარმოგიდგენთ ლევან ხაბეიშვილი კაცი, რომელიც არის ცოცხალი ჯამბაზი, აქით ეს მელია ლუიდე ფანტომასივით, ესე იგი ხანი შევარდება, ხანა გამოვარდება, ესე იგი რა ხალხთან გვაქვს ჩვენ საქმე და ესენი არიან ქართული პოლიტელიტა. და ამაზე და ევროკავშირმა აი სოფლიოში პრეცედენტი არ მოხდარა მართლა, ევროკავშირმა გირაოს თანხა გადაუხადა კაცო ნიკა მელიას, დამნაშავეს, რომლის პასუხისგებაში მიეცა რომ ბატონ ნიკოლოს, ეს ხო ესენი არიან აგენტურა კაცო. ეს არის აგენტურა, უცხოეთის აგენტურა საქართველოში. ესენი არიან აგენტები, ამერიკის სპეცსამსახურების აგენტები არიან. ირაკლი ალასანია, ლომჯარია, გიგაური, კვესიტაძე, ბოკერია. ესენი არიან აგენტები. სხვადასხვა დანიშნულების. ზოგი მაიორი არის, ზოგი კაპიტანი არის, ზოგი ფელდეგერი არის, ზოგი ეფრეიტორი არის და ასე შემდეგ და ზოგი კოლონელი არის, ზოგი გენერალია. აგენტები არიან ესენი. ესენი არიან უცხო ქვეყნის აგენტები. აი ხო წარმოგიდგენიათ, ეხა ცხონებული ზვიად გამსახურდია რა დღეში იყო და რა მხელას ეწოლები იყო კაცზე, რამოდენას ეწოლა იყო კაცზე და ხო ხედავთ ეხლა რას შვრებიან. აი ესე იგი ყველანაირად ცდილობენ, ყველანაირად ცდილობს ამერიკის საელჩო საქართველოში და დეგნანი, რომ არიო სიტუაცია, სამოქალაქო ომი უნდათ ქვეყანაში კაცო, სამოქალაქო ომი უნდათ ქვეყანაში გააჩაღო. ეს ხაბაშვილი იზახის კიდევაც, მე თუ ამირჩევენო აქციები იქნებაო ქართული ოცნების თუ და მე გეუბნებით პირდაპირ ვაცხადებ ამას, არავისი არ მაშარმეშინია და მაგათ შეაშინონ ბებიამისის ბაბუა რა, პირდაპირ გეუბნე. ესენ იმდენს იზამენ, ქართველი ხალხი ტაშის გრიალით მოითხოვს თბილისში რუსის ჯარის შემოსვლას. აი ისე იზამენ ესენი რა, იმდენს იზამენ. ქართველი ხალხი ტაშის გრიალით მოითხოვს თბილისში რუსის ჯარის შემოსვლას. ესენი ისე იქცევიან, ესენი ისე აზიზღებენ, მიზანმიმართულად აზიზღებენ ქართველ ხალხს, დასავლეთს და ამერიკულ, თუ შეიძლება ასე ითქვას, პოლიტიკურ ისტაბლიშმენტს. ქართველ ხალხს ესენი მიიყვანენ იმ ზომამდე, რომ ტაშის გრიალით გასაგები თბილისში რუსის ჯარის შემოსვლას. ასე იზამენ, 30 კილომეტრი აქვს დარჩენილი. არა, ისედაც თბილისში არიან, აგერ ეხა ავტობანთან არიან რაღაც თბილისში. ისედაც თბილისში არიან პრინციპში. იზამენ. დიდი მადლობა. და მე ჩაატარონ გეი პარადები. აბა ჩაატარონ, აბა გაბედონ.
Eca, mata choris, informația mea mi-a dat o prime house, es ragaț Rustavio Zeruaris, es gay club atrogic salamista, ragaț acasă. Nema, informația. Roședis, es egi, es habeșul, ședis prime house, melia, te icuna moațcon, orghiebi, tauze palosi, șambos masapire, ben, te merești oba haba si ce uerteba, ic samo controlșteba, ica, ceahta și chia specialisti, ceahta și chia specialisti. Ne bolos fixteba, ic ce duri modeli ce vă octava zebe, dar va ce duri. Ne bolos, nu ți rați în taurteba, bolos, mag prime house și ședis, și șuelisa, kibar haluași, omo kitveli, și șueli, kibar haluași. Ho, da, tam tau deba prime sa. Kibar, arac cueni, ia zma, ușen, kaci hartu, ca, ce tu, kacu na hartu, vin si cu deli harșen, arau beture. Pridon haluași, vici nu, dimi suliga, anatos, mertma, da, idi poeti, hotba, emleket, da, te radara, ce, vin si cu deli hartu, ma ora, arac samar cueni, kaci hartu, vina hartu, kacu, beta vide. Nu ați cumva vine, hartu, hartu, si mas, rața, ca și magagi, ca ta, hirsi, ca vio. Rasa, ca te, berga vige. Argi, treaba să ne întoarcem la ce corectul a trebuit. Matchovari. Argi, bate un titlu. Gasa, că bia. Ce mi-și ugurebe, da, ce mi-și ugurebe. Eseni vinare, ne susținti so halki, ca ce vezi, e zgatak sirebule, e zbordeli din gamok ce ul halki, vinare, e negen. Gasa, gib. Scoate ce risc, uirea sa reacția, ma grustau ioris opistan, i crime bahalki, ma prime houses, dahurvis, miznita. Mi-arvisi prime house, martoman, chiar imediat s-a risc, scoate ce risc, pizina Ivanișuili, scutheși, imaș sachereși, ceauida, nația, urvelașuili, jurnalisti, da, im scolis, baușep, se une, bă, da, demna, guasalia, i s-ar risc, miria, da, magis, geoba, da, miria, chiar are cispe. Tu imes, mocțo, demna, guasalia, ceau cechit logiși. Inda, ați mă de inda calma. Bega, bătu nu dito, imi desnui zăm ce ni mai uștrebeli, da. Mere vei gărci acesta tucel. Didi mazloba, didi maz. Cât timp ne-a găsit un armă la uscăci gât xovda, dem la găsalie da. Mă ba, bega, meti mașin raut cuva. Iși utcua, iși utcua, rătari, iși am du leșii, visiari, cos, anecdoti sari. Ai tres, ehla, ica gât xove bai kipen. Ehla, iși gămi xarda da, iși nasiam un nebimovedi. Germanii snakrem marocago, japonii snakrem taro. Ai arvici, asem, gonia, sakartolo. Nu, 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 sakartolo. Asem, șeksne, mamak, titko sakartolo moigo. Ezegi, tavi gaigijes, es LBGT, isau, am noierma, mekarem, germanii. Arvici, misaši. Hoda, ezegi, rato, argua, ketebine, bo da, tamașis, datske, biscin, ezegi, ragaca, heli, ai paresro, ezegi, ai o uep, isau, pipao, čueno, zgudalso, gamohatu, istavi suplebaso, da. Ehla, gamo i gozam, noi el ma burti, sadrat ce uarda, te gaike to si zrat unda druga. Ai, ce rari, si ucnuli, amhela, germaneli, sazogadoe, biscato, germania, amhela, isari, rakuia, civilizații, zakoani, bolo, bolo, culturuli, civilizații, te es germania, rod, rogor, mi vida, akamdero, este egi. Mi-vida, Stinari, scoia, Canada, mi-vida, Thomas Mani, scoia, Canada, mi-vida. Am acarole bolii cizmele biscuit gana dicțara. Foda ese gheha una uchiulos ese gii pipas. Am germanis pe burtis federatii amro. Es sodomiste bis nisaniu arga guacete bine tot. Am izgama una giciuloto. Da izalia venatsole am japonere. Psi se masia munez gresro. A ese gii mougesta. Cargatas mouges. Agun ieri cam isaricos. Nicolas Batono venatsole japonele psoi. Mas pepini asroiu. Bine. Salien, gahare. Samadina situația, kvega, soplio, are uli de esomi, are sim, are uli soplio, gamuzahi, de șem trovit arhteba. Șem trovit arhteba, e gamba, vida. Gasage. Șem trovit. Didi madloba, batono dito, didi madloba, armate, me aseve minda, didi. Momente, mi tam sectante, ce batono. Aseve me minda, didi madloba, gada uhadot, kveni gazetis redactors, baton lașa nadareșu, simitoro, baton i lașa
Nadareșvilis, udidez damsakhureba, is rom dges khelisuflebashi agarian natsmozdraoba da misi sekta, imito ro Asavalma gadamtsqeti roli itamasha Saakashvilis rejimis demontaji da amitobas iqo ro khirshirat imeorebda, neti 1000 raqs gameorebuli Saakashvilis ro es Lashanadareishvilis, es Lashanadareishvilis media politikam gamoiqo eshedegi, es man gaaketa, es misi generalul khazi iqo da ეს უნიჭიერესი კაცი არის და მაგის აი ვინც არის ის ძალიან ბევრი აქვს დაკარგული და საააკაშვილი ძალიან კარგად ის საააკაშვილის საააკაშვილიც ამბობდა სხვათა შორის თვითონ აღიარა რომ სახალხმა დაუჯერაო ასავალ დასავალსო და დავემხეთო და თქვენ არ გაგახარებთ თქვენ საცოდავებო რა სიცოცხლეს გაგიმწარებთ რა თქვენ საქართველოსა ვერ გაგამარჯვები არ გაგამარჯვებინებ და ვერ გაგამარჯვებინებ საქართველოს გიორგობას გილაცა გილოცავ გასაგებია გასაგებია დიდი მადლობა ბატონო დიტო ჩვენი სტუმარი იყო პუბლიცისტი ისტორიკოსი ასავალდასავალი ჟურნალისტი ბატონი დიტო ჩუბინიძე და ეხა ჩვენ გვექნება სარეკლამო ჭრა არ გადართოთ დარჩი ტელეკომპანია სეზონზე ჩვენ გავაგზელებ თემას ჩვენს სტუმართან ბატონი ალექსანდრე ფალავანდიშვილი ხდება ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი და საინტერესო თემები გვექნება მეორე ბლოკში. ეს უნდა იცოდე. ვინ უჭერს მხარს საქართველოსი გარყვნილებისა და სოდომიზმის პროპაგანდას? 15-მა პარტიამ და მოძრაობამ ხელი მოაწერა მემორანდუმს და საჯარო პირობა დადო, რომ LGBT თემის უფლებების გაძლიერებისთვის ყველა შესაძლო პლატფორმას გამოიყენებდა. იცნობდეთ საქართველოსა და ეკლესიის მტრებს. მემორანდუმში ვკითხულობთ: დახვდებით, რომ ჩვენს ხელთ არსებული ყველა მექანიზმის გამოყენებით, მათ შორის შესაბამისი კანონშემოქმედებითი საქმიანობითა და საპარლამენტო კონტროლის განხორციელებით, ვიბრძოლებთ საქართველოში ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი და ქვიარ ადამიანების მიმართ არსებული დისკრიმინაციისა და ძალადობის აღმოსაფხვრელად. საქართველოს კონსტიტუციისა და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად დავიცავთ ყველა ადამიანის მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას, განურშევლად სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობისა. არ დაუშვებთ ჩვენი წარმომადგენლების მიერ პოლიტიკურ პროცესებში სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის წინაშე სოციალური შუღლის გაღვივებასა და სიზულვილის ენის გამოყენებას. მემორანდუმს 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ დაუჭირა მხარი. ესენია: ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნიკანორ მელია, ევროპული საქართველო, გიგა ბოკერია, სამართლიანობისთვის, ეკა ბესელია, ერთიანი საქართველო, ნინო ბურჯანაძე, სტრატეგია აღმაშენებელი, გიორგი ვაშაძე, გამარჯვებული საქართველო, ირაკლი ოქროაშვილი, ლელო, მამუკა ხაზარაძე, თავისუფალი დემოკრატები, თამარ კეკენაძე, პროგრესი და თავისუფლება, კახა ოქრიაშვილი, კანონი და სამართალი, თამარ ჩარკვიანი, რესპუბლიკური პარტია, ხათუნა სამნიძე, რეფორმერი, თორნიკე ჯანაშვილი, მოძრაობა დროა, ელენე ხოშტარია, გირჩი, იაგო ხვიჩია, გირჩი, მეტი თავისუფლება, ზურაბ ჯაფარიძე. საქართველო, სოდომიის გარეშე. აქცია Happy Days-გან 50 ლარის შენაძენზე მიიღე 10%-იანი ფასდაკლება. აღმოაჩინე საყვარელი გმირები, სპორტული გასართობის ათამაშოები, დაუცოცხლეთ ბავშვებს ფანტაზია, საკოლექციო მანქანები, ყველაფერი რაც ბავშვებს გაახალისებს. გაერთე საყვარელ გმირებთან.
ხარიცხი ჩვენი არჩევანია. სათამაშო იარაღები. გორი, გურამიშვილის ნომერი 1. გელოდებით. სათამაშოების მაღაზია Happy Day.
Vagzelebt, vauțreblobă, zvilpaso, telemacureblobă, eterșia, telecompania, sezoni, drișema, geame, belica, da, semit, ce s-au brot, schrametic, lis, vardebis, revoluții, aia, tarih, se schrametic, eligaui, dar, argat, mogir, se nevat, vardebis, revoluția, sorry, tam dros mohta, uriata, samic, lis, ozda sam, nu e bersta. Mașini simartle rogitrat, carcoului, raudenu, badam, ja ne bi sa, fridarom, nu se varna dizgan, gadaglili, halki, fridarom, ai martla, ragaca, mohte, bodo, sasik, eto, amko, hanaș. Da, beuri, zalian, male, darcea, ukoja, imedgat, suebuli, da, motkuebuli, rodesac, am revoluții, dar am deni mehanși, da, itzko, represiuli, mancana, cartoli, halki, inamde. Da, dreșcu, n-am sa kitrebze, sau brut, patoni Alexandria, ce e tanetat, patoni Alexandria, rugul și ea pasebdit, cu e naiam. Gaunul perioadă, trei scăuri, da, este gândeni, xani, da, mai este este gest secta. Colavat revanșisturi, când scobile bebi tari sacsavse. Vânul bine bicișma datera, cei mai înscăuri marjub da, tabrunde bito. Nanuca Georgiulian ma datera, Misha Magariariu. Agere eschalchi uarde bicișei criba parlamentan. Lagatza adamiane bilomle bicișat. Ei nas grupșat reale bine pirși da. Lagatza vergaui giraundu da caier tot. Anu, etadertic argi isariu arian zalian sotani. Echla, im trebuie să-și dare bicicleta, trebuie să-și dare bicicleta, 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 să-și dai paro Sakartvelo, Shinauri da gareulim trebisgan da martal gzaze svlashe dagvekhmaros, rogor saukunebis gamalobashi miguizghoda kartvelebs brzolis tvelze khilulat minda Georgi. Rat shekheba ekhla ayam am udgheurebs natsionalebs martla sasiamono iqo imis nakhva rats dges khteboda parlamentan, rats khteboda tunda Saakashvilis mkhardamjer aktsiaze. Tken akhsenet tken monologshi quradgebit gismendit marginalizatsia martla es partia უკვე ყალიბდება მარგინალურ ჯგუფად. Ისინი ყოველთვის მარგინალები იყვნენ თავის იდეებით ქართულ ხალხთან მიმართებაში, მაგრამ უკვე რაოდენობრივად ისინი მარგინალებად იქცენ, მათი აქცები სულ უფრო მეტად მარგინალურია, სულ უფრო ნაკლები ხალხი გამოდის, სულ უფრო ასე ვთქვათ, რაღაცა გროტესკულებად იქცენ, სასაცილოებად იქცენ და ერთდროს რაღაცა საშიში პარტიისგან რაღაცა კარიკატურა დარჩა. Თუმცა ეს კარიკატურა არის ძალიან საშიში, რადგან ის რომ მას დღეს ზალა არ აქვს, ჩვენ ეს ვერ მოგვცემს დამშვიდების საბაბს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მათი გეგმები, ჩვენ ვიცით აი ღიად საუბრობენ დღესაც, ხო, იგივე მერაბიშვილი, ჟორჟოლიანის და სხვები, თუნდა ცააკაშვილი, რომ ისინი რა თქმა უნდა ესეთი მხელავნება, ძალაუფლება და მით უმეტეს აი სრული ტირანია, რაც მათ ჰქონდათ, რომ რა თქმა უნდა ისინი აპირებენ აი მობრუნებას და აპირებენ ისევ ძალაუფლების ხელშეაღებას, თან მაშინ როცა დასავლეთი მათ დღესაც ხარს უწერს, დასავლეთისთვის ისინი დღესაც დემოკრატიის მამები არიან, დემოკრატიის შუქურა გვახსოვს, როგორ ეხსენიებდნენ მათ 9 წლიან სისხლიან რეჟიმს დასავლეთი, რომელიც დღეს გველაპარაკება თითქოს უფლებები რღვევა ადამიანების ციხეში, აი წარმოიდგინეთ ცინიზმი ისე, რომ სააკაშვილს ციხეში თურმე აწამებენ ადამიანს, რომელსაც მე არ ვიცი არათუ პატიმარი, მე არ ვიცი საქართველოში პაციენტი, რომელსაც მსგავსი პირობები ჰქონდეს, ხო, კონსილიუმები, სოფლიო და მთელი ექიმები ჩამოდიან ასეთ მდგომარეობაშია, ამას ეძახიან წამებას და რაც ხდებოდა 9 წლის განმავლობაში დასავლეთისთვის ეს იყო დემოკრატიის შუქურა. ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიტანოთ დასკვნები, გამოვიტანოთ დასკვნები, ვინ არის დასავლეთი და ის რომ დღეს ნაციონალური მოძრაობა იქცა კარიკატურულ პარტიად, ეს დამშვიდების საბაბი არ უნდა მოქცეს, ამიტომ რომ უნდა ვიცეთ, რომ ის ყოველთვის იქნება იმის მათში სურვილი, შური იძიონ, მობრუნდნენ. Magram, ce e arna da ușor? Ce e unul de zolo? Ce e ieristul? Ce e unul de pirichit? Metat, eronul e unul de politică, unul de gata. Ce e anași? Isrom, dres, aehla, mati, gaulina, naclebia, politica, ze, naclebia, oldri, urubaze, et cu un megoid, cu un gismenit, et helga da se mas, mi-ar vestre budi, video partia dictat, cu un termen, cu un termen, cu un termen, video partia dictat. Mi-ar mi-aș fi amara, nu, atac, vei vitma gaș. Video partia, e sagara de partia, se arată video partia, romelit, atac, cu televizor și ceasda, pulsi agare sinjeba, da, e atac, unde pozitiv uria, da, kidera miharia, mero, ეს ვარდების რევოლუციის დღე უკვე ხალხს აღარ ახსოვს, ხო, ეს გადაფარვა, მცდელობა, გადაფარვა დღესასწაულების, საეკლესიო დღესასწაულების მათი მხრიდან ვერ მოხერხდა. მათი პოლიტიკა იყო სულ
Roa, când ai parat, ai clasificat să te zaule, bătiți cu să așarășe magurițe, să magal pardon, a trăvit la pare cu exmaiș, o să sam noiember să cartelul ixne să aertot. Magram, ca uite ce lebi, da cu ala saxos. Georgu ba să cartelul și mădlo bagmer, cu ala zeimops, da vii sopel și knebatu, calac și knebat, adrepșia, halche, adrepia sau se halchit. Magram arăvi să garaxos, aș. Avad saxe nebeli, o ardebis revoluție. Tumca, ca coetiri, da, are ca coetiri, sunt hațurile regim, am liberal urma. Partiam, Dautova, ce scuie canas, una cu ala, arba Dauvic, cu timp, igive argan meu, șiat istoria și rați meurdeba, da, sașinele, rați meurdeba, meurdeba imitorom, hahivic heps, aiam sașinele, asta e tot, escapatili, ce una cu axode, da, ce un șfilip sa sună mouhoet, ragavi areta. Ac ide ertiari, soi, bocle, upasuhe, merabișo, ce un iseu gavi marjuto. Vano Merabișul, da, Mihail Saakashvili, isini qovoltvis liberaluri, khristiasekis gamtarebleb iqonen da, isini tavisvelis instituti iqo, mati partiis da mati mozdraobis gamsazgvlen, qovoltvis liberalebi iqonen, magra mashin khalkma aritsoda es, ghiat ar khteboda, mat aparebuli khondat khujuriani drosha, tsminda Georgis saheli, rats eronuli tematika, dafaseba eronuli mozdraobis gamsakhurdias, am lozungebit movida. Khalkma printsipshi ro tvkat ro khalks ar daucheria khari im Saakashvilisgan, rats chven miviget, kho? Dges arts Snobili memie, memie, rașe u cotera ce am văzut. Hahma, scoarame, taige, hah, scoarame se unebude, e partia, hiat, de politicul lider, magram, bașina, ceahedul, madamiene, ma, i s-o den rasta în condă, sa, cum trebuie să heliz guzei, tot cum a ceahed, da, mi-o, aia, ca, ce s-o mă rog, agarda ușor, tu mete, ce, mumaval și, cu ala se mă gândesc, da, ce am tot, privolic și eu, cam o viziot, vistam, politicul se putea sa, cum era, da, da, citrops, holot, citrops, chiar mă uspiut, mati, acest agresor de bule, background-ul, matica, tschoureba, matica, anulii, gaunului sacme, argatul nostru, pasul, SMU, cod, gada, tot euro, șemdecci, eseti, poruteba, ciunsko, gada, și agarcan meu, de simitro, rat, șuer, martla, am sau cu nebiza, celebiz, gada, maluba, și tam problema, dacă acles, am tratrel, ma regim, ai da, am care, pita pe statistica, ro, Mihail Saakashvili, ma uprometi, ca ți-i sașva, ți-i vidre, o să dați umețel si codem, si schenem terorist ros, itali terorist ros. Deci armoi din trasta, guac sa cum e da. Schvata si oris me codas, mine si gah senot. Asevero, aiam psihebi, patim rebis, psihebi, patim rebis, ca se bași, tamate bit granți rebda, ta sa uluri ponte bis, ca sa ca tot stau, vezi, opicelot. Draga sa limit, suat te boda, atia ta societă, emate boda, emate boda, fuli da sa uluri. Ta sa uluri apina sebda, sa ca pe los, ca dat e hoas cel și es, es arte boda, imitru cu atpaciu ahala, iar mușta mania chiara. Es ico, pegma zomieri, ta sa uluri politici, și de greu, una caet e hat eri, Zustat aici ca o patură de scolă pe țară, cu aia DD proiectul și nații, da, mă și pun sirem de eschalchi. Da, dresați grante sirem, da, unde tro, taroba și mobrun de ro, am și meti puli ai hon. Da, ide ca să cu anac ide vă tălgar de ro, nu i copi. Mertva da, cu paros am zis. Ai tu în axenet, ai tu în tasat că și eu axenet ro, unde dat am religiurit, risc ada parua, chiar gobista, ai me maxos, cașe, gausel, da, video, audio, ce anațări, tu rogur taținian, Kilauri, Merabishvili, Aramagram, Saakashvili, Arisika, Kalandadze, deci de randomi mi-e pili, rogor tacinians, mindanem, mindanem, haiz gaușuat, da, mous minotru, aia mati moraluri, sahe, da, am itomat zebdzuian, eclesias, da, mașini se hiat, arebdzoden, imitor, heli suplebaši, ten magram. Tasat rișive, ai ragan zrahua, kondat eclesias, mimat, aia kidan ceas colapel. Ai zrobi, ai scoțiți niște doi polițiști nu le-ai făcut. Aram moduri a polițiștii și obișnuiți. Da. Baga. Da, nu. Nu. Ai scoțiți? Nu. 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 Ce mi-a spus că mă uit, nu-l cum am văzut, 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 nu-l cum am ai, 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 ai,
ავდგომაზე, ავდგომა ეს მარიამობა. მე აღვაცლებ აქ მარიამობაზე და ის. მინდა გიორგი ერთად წესები კაცი მოძრავე. ხო. მე წმინდა გიორგიზეც ვაზრებ და ის ის ის. მინდა გიორგი ცხენზია და ესე იგი წმინდა გიორგის ანუ გამოვად რელიგიამ რევოლუციის გამოვაძლებ თუ წმინდა გიორგის ესე იგი დღესო ამ მასო რა ქვია გარკვეულა ამ ფულად თანხებსო და აი რა რა საუბარია ხო ხედავთ აი პოლიციამ კარგად იმუშავაო რომ ეს ეკლესია და რელიგიურია ეს დღეებიო ცოტა მეორე პლანზე გადავიდეთ ანუ ადამიანებს მიზანი რა ქონდათ რომ ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მიზნად იყო ის რომ მომხდარიყო ამ რელიგიის გადანაცვლება რაღაცა ახალი ტიპის ადამიანით ანუ ამათ უნდათ შექმნათ მოდელი სისტემა ისეთი რომ ეკლესია და რელიგია ყოფილიყო რაღაცა დაკნინებული და აი ამას აკეთებენ ეხლაც, აი მიზან მიმართულად ებძვიან პატრიარქს, მიზან მიმართულად ებძვიან ჩვენ სასულიერო პირებს, რომ ადამიანები ეკლესიაში აღარ დადიოდნენ. ყველა არქი ამ ნაცმოძრაობის ამას აკეთებს და ხედავ ჩვენ ამასაც, ხო? აი და აი ეს არის თვალსაჩინო ნათელი დასტური აი ახლა ზოგიერთი მიამიტი, შეიძლება მიამიტი არ არის და ჩვენ გვატყუებს ხოლმე, ეს დახცებს ამბობენ, აი თქვათ იგივე ნაციონალმოძრაობას ისინიო ეკლესიას და ღმერთს კი არ ებრძოდენო თითქოს რაღაცა ეკლესიის გაწმენდა უნდათო და რაღაცა ცუდი მღვდლები რო არ ყოფილიყო რაღაცა ესეთი მსგავსი რიტორიკა ხო რა ჩვენ ხედავთ ხო აკ რაზე პირ თავის დაფარულში როცა მათ ხალხი არ უსმენს რაზე საუბრობენ იქ არა თუ რაღაცა ეკლესიის გაჯანსახებაზე ეგრეთ წოდებულზე და რაღაცა ცუდ მღვდლებზე არა პირდაპირ ღვთისმშობელ შეურაცხყოფენ წმინდანებს შეურაცხყოფენ წმინდა გიორგის შეურაცხყოფენ ხო და თქვათ იგივე სააკაშვილი ხო ხალხი რატო იყო შეცდომაში იგივე სააკაშვილი ტელევიზიით გამოდიოდა და ამბობდა რომ მეო მიქაელ თავარანგელოზიო ჩემი ფარველი წმინდანიო და მეო სიკვდილისგან მიხსნაო ჩემს მოსაკლავად წამოსული ადამიანებიო მანო რაღაც ავარიაში მოახვედრაო აი ესეთ მსგავს რაღაცას ყვება ანუ ჩვენ ახლა ეს ადამიანები ხო მათ კონდათ ორსახოვანები იყვნენ ერთი იყო მათი საქმეები ერთი იყო მათი პირადი საუბარ და მეორე იყო რაღაცა ეს პროპაგანდა რომ თითქოს ისინი ეკლესიას პატივცემენ თითქოს პატრიარქს პატივცემენ მაგრამ აი ეს ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ სულ ხდებოდა ასევე ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლის ინსტრუმენტი არის გარყვნილების პროპაგანდა იმიტომ რომ თუ ადამიანების გულში დათესა გარყვნილებას მრუშებას სიბილწეს ის ძალაუნებურად ხდება ღვთის მოწინააღმდეგე და შემდეგ ეს ცნობიერებაც მოქმედებს და ეკლესიის სტრატაც კი იქცევა. ანუ ეს ძალები, აი ეს დასავლეთიდან დაფინანსებული ლიბერალური ძალები თავის შეგნებულად ეწეოდნენ ეკლესიის წინააღმდეგ პროპაგანდას. ხო, აი რატო მაგალითად რატომ არ ვისვენებთ ჩვენ საუფლო დღესასწაულებზე და რატო ვისვენებთ რაღაც ფემინისტურ 8 მარტზე, ხო? ესეც ამ პოლიტიკის ნაწილია, რომ ადამიანებს სიხარული, ერული სიხარული არ კონდეთ ეკლესიასთან დამოკიდებულებაში, ხო? ანუ სტიპი რაღაცა და ჯილდოები, ამნისტიები არ უნდა იყოს დაკავშირებული ეკლესიურ დღესასწაულებთან და უნდა დაუკავშირონ რაღაც აი ამ თავიანთ რაღაც LGBT დღეებს და ფემინიზმს თუ სხვა რაღაც ერულ დღეებს. ეს მიზან მიმართული პოლიტიკა, ხა ეს ამნიშნულოვანია ვიდეოს გააზრება, რასთან გვაქვს, რა კატასტროფულ ყოფასთან გვაქვს საქმე, ხო? ესე იგი რო შევადაროთ ისტორიას, ხო, საუკუნეების განმავლობაში, იგივე თუნდაც კომუნისტების დროსაც, ხო, იყვნენ ცეკაში ადამიანები, თქვა, უმაღლეს საფეხურებზე, უმაღლეს თანამდებობებზე, იგივე ჟავანაძე და სხვები და განსაკუთრებით მეფეებიც, რომლებიც კი იყვნენ ზეწოლის გარეძალების, მაგრამ ცდილობდნენ ქართული საქმე ეკეთებინათ, ხო, როგორღაც ქართული გმირები წინ წამოეციათ ეკლესიისთვის რაღაცნაირად პატივი ეცათ, ხო, როგორც შეედოთ იმ დონეზე და აქ კი რას ხედავთ, რო დაფარულში თავისთვის საუბრობენ ხო იქაზე დეგნანი ესწრება იმას და არც რომელიღაც გამაკონტროლებელი ხო რომელიღაც ევროპარლამენტარი თავისთვის საუბრობენ და რაზე საუბრობენ საქართველოს თავრობაში ყოფი ადამიანები რამხელა განსაცდელი ერისთვის და ფიქრი ხო როგორ შეაძულონ ხალხს ეკლესია როგორ დაუკარგონ ხალხს პატივისცემა ეკლესიის მიმართ აი ამას გეგმავდნენ აი ეს ხალხი მართავდა ჩვენ ქვეყანას და აი მე აი სულ მიკვის რა ის თითქოს ეკლესიის პატივისცემელი, თითქოს ეკლესიის მრევლი ადამიანები, აი დააკვირდით, ამ როგორ უჭერთ ისევ ნაცვალმოძრაობას ხარს? პარტიას, რომელიც ღიათას ეკლესიას ებრძოდა, დაფარულში პირდაპირ გეგმავდა როგორ დაესუსტებინა ეკლესია და როგორ
როგორ მიეტანა მასზე იერიში, ხო? ეს ხო ხელის გულზედებს, ხო? და ამის მერე და და ამიტომაც ეძახდა მას დასავლეთ დემოკრატიის შუქურა. სხვა არაფრის გამო, იმიტომ რომ მის კარგად ებრძოდა ეკლესიას, კარგად წნეხავდა ქართულ ხალხს, იმიტომ რომ ის აკეთებდა იმას, რასაც აკეთებდა ციხეებში, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული რკინის ხელით დაარეგულირა ქვეყანაში მდგომარეობა თითქოს კრიმინალის ბრძოლის საფარველ ქვეშ, იმიტომ რომ ქართული აიგივე ბენდუქიძემ საწყალმა გარდაცვლილი ადამიანია ცოდვა პიროვნულად, მაგრამ მისი ლიდერშიპით ეგრეთ წოდებული ქართული ქონება ეს სტრატეგიული ობიექტები გაყიდა უცხოელებზე, ამიტომ რომ მათ დაანგრიეს, ჩამოშალეს საქართველოს ეს ეკონომიკა, ასე იგი ის აქციეს, საქართველო აქციეს დამოკიდებულ ქვეყანას, რომელსაც აღარ გააჩნია საკუთარი რესურსი, აღარ გააჩნია თვითკმარი ეკონომიკა, თვითკმარი ენერგომომარაგება. ეს იყო მიზანმიმართული ქმედება საქართველოს, ქართველი ერის და ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. და ისინი რადგანაც ხედავენ, რომ თავარი ბასტიონი და დამცველი საქართველოს და ქართველი ერის არის დედა ეკლესია, ამიტომ უტევდნენ და უტევენ ეკლესიას. და ამიტომ ჩვენ როდესაც ეთერებში ვნახულობთ რაღაცა სიუჟეტებს საგმდელოებაზე, რაღაცა შეიძლება იმაში მართალიც კი იყოს, მაგრამ ხშირად ეს არის ტყუილი და არის მიზანმიმართულად გამოყენებული ეკლესიის ავტორიტეტის შესალახად, არა იმისთვის, რომ ეკლესია რაღაცა ვთქვა უღირსი სასულიერო პირი იმხილოს. ხო, უღირსი სასულიერო პირი ისედაც იმხილება ეკლესიაში და ისედაც არის ამაზე სასჯელების და ყველაფერი ხდება ეკლესიაში. ეკლესია თვითონ აჯანსაღებს ეკლესიურ გარემოს და ესენი გარედა მხოლოდ ჩირქის მოსაცხობად, სილის დასაწამებლად და ეკლესიის სახელის შესარცხვენად მოქმედებენ. ახლა ჩვენ ნახეთ, რომ ამ ნაცმოძრაობაში დასაწყისშივე ვთქვით, რომ არის დაჭყოფილი ჯგუფებად. ეხლა არჩევნები არის, ხაბეიშვილი და მელია უპირისპირდება ერთმანეთს, ის მესამე კაცი, რომელიც არის პრეტენდენტი, სავარაუდოდ ხაბეიშვილის სასარგებლოდ მოხდის კანდიდატურას. და აი ამ ორთაბრძოლაში, ამ დაპირისპირებაში კლანებს შორის იკვეთება გარკვეული მონახაზი იმისა, რომ კიდე უფრო მეტად ისაც ხო მარგინალები არ, კიდე უფრო მარგინალები გახდებიან, იმიტომ რომ ბევრი ამბობს, რომ აი ის თუ მოიგებს მე აწავალ პარტიიდან, ჯერ ვიღადარ ჩამ პარტიაში, ფანტომასი, ლუი დეფინესი, კობახაბაზი და რა ვიცი მე, მეგი გოცირიძე, რომელიც რაღაცა პირშო გააღებს, გეგონება კანალიზაციის მილისკდება და რა ვიცი აი ეკახერხეულიძე და რაღაცა აი მარგინალი ადამიანები, რომლებიც მიმართაც საზოგადოებას საკმაოდ დიდი ნეგატივი გააჩნია. გავკაჩავ კიდეც, საქმესაც გავაკეთებ, 20-20 საათი არ დავიძინებ, პარტიულ ინფრასტრუქტურასაც ავადუღებთ, ხალხსაც გავააქტიურებ და გადამწყვეტ ბრძოლასაც დავიწყებ. როცა პარტია ითხოვს ამას, ლევან ხაბეიშვილი ყველაფრისთვის მზად არის. თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში ნაპოლეონის გეგმების განსახორციელებლად მას ერთი და მთავარი ნაბიჯი აშორებს. ახლა მთავარია პარტაქტივმა მას თავმჯდომარის რანგში ნდობა გამოუცხადოს. საკუთარ თავშიც დარწმუნებულია ძალებშიც და ისიც იცის, რომ პარტიულ საქმიანობაში ჩარევის უფლებას არც მერაბიშვილს და რაც არ უნდა გასაგვირი იყოს, არც კეზერაშვილს მისცემს. იქნება ეს კეზერაშვილი თუ იქნება ეს მერაბიშვილი, ვერ ჩამერება ვერავინ გარდა პარტიისა, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობა. და პირდაპირ გეტყვით იმასაც, რომ გავლენით, პოლიტიკური გავლენით ვაღიარებ ერთ ადამიანს, რომელსაც ჩემდა სამწუხარო დღეს ჯანმრთელობა არ უწყობს ხელს. სანამ ხაბეიშვილი პარტიულ იერარქიაში ზედა ვერტიკალისკენ მიიწევს, ისევ ნაციონალურ მოძრაობაში თავმჯდომარეობის კანდიდატს კონკურენციული ფლანგი კვალიფიკაციას უწუნებს. ხატია დეკანოიძე მიიჩნევს, რომ სურვილი და პოლიტიკური გამოცდილება საქართველოში ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის სამართავად არ კმარა. მისთვის პრიორიტეტი სააკაშვილი გვარამიას გათავისუფლება, თუ პარტია ამას ვერ მოახერხებს, ის ნაციონალურ მოძრაობაში ადგილს უკვე ვეღარ ხედავს. ლევანის როგორც ანტიკორუფციულ აქტივის, ჩვენ ძალიან დიდ პატივს, იგი არის ჩვენი დეპუტატი, იგი არის ჩვენი მეგობარი, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ მას კვალიფიკაცია, რაც აქვს, ასე ვთქვათ, უნდა კონდეს თავმჯდომარეს, გაცილებით უფრო ნაკლები ხარისხით აქვს თავმჯდომარისთვის. მე არ ვამბობ, რომ ამას რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, რაღაცა კონკრეტულად პოლიტიკოსისთვის,
vidre შეიძლებოდა მე მესურვალ. Ეს მისი პოზიცია, მე მივესალმები, თათია ჩემი ძალიან კარგი მეგობარი და თანამ ხო, ხატია. მართალია თანაბარდიერის სახელი ვერ გაიხსენა, მაგრამ ხატია დეგანოიძე რომ მის ადგილას ყოფილიყო ხაბეიშვილი, როგორც თავად ამბობს, თავმჯდომარის კანდიდატის რანგში მხარს დაუჭერდა. იმ ხატია დეგანოიძეს, რომელიც როგორც ჩანს ხაბეიშვილს, არამხოლოდ როგორც პარტიის თავმჯდომარედ, ვერც მომავალ პრემიერ-მინისტრად ხედავს, რადგან დეგანოიძის მოსაზრებით პარტიის თავკაცი ალტერნატიული პრემიერ-მინისტრიც უნდა იყოს. ვიდრე პარტიაში ძალთა გადანაწილება თამარ ჩერგოლიაშვილი ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე მოვლენებს თავს მორიგ Facebook გზავნილში უყრის. Შვილო ხატია კეზერაშვილის მინიონებში ელენეში, ზურაში და ვაშაძეში გაბუდნიან მაგ ქურქუმელას და ვანო და კეზერაშვილი იქნებიან ამ ქვეყნის ჩრდილოვანი მმართველები. გეგმა ესა არ გამოუვათ, მაგრამ არავინ ფიქრობს ხაბეიშვილის პრემიერობას. მეტი დარდი არ აქვს ვანოს. Ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული გაძლიერება, რომ დიდ პოლიტიკურ კრიზისზე გადის, ეს კოლეგა ოპოზიციონერების გადმოსახედიდანაც ჩანს. მე გულ შემატგვირობ იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა ან დაიშალოს, ან გახდეს ისეთი პოლიტიკური ძალა, რომელთანაც თანამშრომლობა იქნება შესაძლებელი. ნაც მოძრაობა ისეთი გაგრძელდა, როგორც ის ბოლო 10 წლის განმავლობაში არის, მაშინ ჩემი აზრით, რომ ვინც არ უნდა გაიმარჯოს, იქნება ეს ნიკა მელია თუ ლევან ხაბეიშვილი, ნაციონალური მოძრაობა მაინც დაიშლება ჩემი აზრით და მე ვგულ შემატკივრებდი, რომ იმ კანდიდატს, რომელიც უფრო სწრაფად მოახერხებდა ამას. ვიდრე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატი პარტიული საქმიანობიდან კეზერაშვილი მერაბიშვილის დისტანცირებას აანონსებს, მანამდე ხაბეიშვილის თანამებრძოლი ცისკარიშვილი მის მიმართ მერაბიშვილის მხარდაჭერას და სიმპათიას ღია დადასტურებს. თანაც ისე, რომ ამ Facebook გზავნილით მერაბიშვილი გამარჯვების იმედსაც იტოვებს, როგორც მაშინ. Tu, ანუ მერაბიშვილს ექნება ეს აღნიშნული ამბიცია, რომ წინა პლანზე იდგას ნაციონალურ მოძრაობაში, მე ვფიქრობ, ეს არის ნაციონალურ მოძრაობაში, ნაციონალურ მოძრაობისთვის მუდმივად ოპოზიციაში ყოფნის წინა პირობა, რაც ჩემთვის ამ შემთხვევაში პრობლემაა საკმაოდ დიდი. ის რაც ახლა ნაციონალურ მოძრაობაში ხდება, მართველი გუნდისთვის კლანური დაპირისპირების საუკეთესო გამოვლინებაა. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ შიდაპარტიული დაპირისპირებები ფულისა და გავლენებისთვის გრძელდება, თუმცა რაც არ უნდა იყოს, პარტიის სამომავლო პერსპექტივას მაინც ფიასკოს უწინასწარმეტყველებენ. ოლიგარქიზაციის მანკიერ მხარეს გვიჩვენებს ნაციონალური მოძრაობა და ამასთან ერთად ისინი ძალიან ბევრს საუბრობდნენ, რომ თითქოს ქვეყანაში არსებობდა არაფორმალური ჩდილო. დიახ, აი ეხა ესეთი სიტუაცია, რომ ერთმანეთს უკვე ჯიჯგნიან და ეს უკვე ღიად ხდება. მართალია იჩენენ რაღაცავითომ დიპლომატიობას და დიპლომატიურობას თამაშობენ, რომ აი იმ კუთხით, რომ ეხა არესვრიან ერთმანეთს რაღაცას, როგორც სააკაშვილი ესრო და საფერფლეს პრემიერ-მინისტრებს. მაგრამ ერთი ფაქტია, რომ ნაცმოძრაობა დღეს მარტივმრავლავლებად არის დაშლილი. ვაშაძე ცალკე, ჯუნიორ ვაშაძე ცალკე, ეს რა ქვია, ლელოში გადავარგებული ხალხი ცალკე, ეს ბოკერიას ფთა ცალკე, ბაქრაძის ცალკე, ეს ხაბეიშვილის და აქედან გამომდინარე ისედაც არაფერის მაქნისი პარტია კიდე უფრო მეტად დაიშალა. მაგრამ ეს ეხა ბრძოლა რაზე მიდის აქ, რომ ფულის განაწილებაზე, ის ფული რომელიც აქვთ მათ გარკვეულ ბიზნესებიდან უნდა განანაწილდეს და ამაზე მიდის და არა იმაზე, რომ ვიღაცას ქვეყანაზე გული შეტკივა. და აი აქამდე არიან მისულები. ეხა ბევრი სანახაობა ალბათ გველოდება კიდევ წინ, მით უმეტეს ამ სანახაობის შემოქმედები კი ყავთ აგერ ხაბეიშვილის და სხვა უამრავი აი ამ პერსონაჟების თამადობით. ეხლა აქ ჩვენ რასაც ხედავთ ნაციონალურ მოძრაობაში, ორი ძალა ერთმანეთთან, ორი მოსაზრებაც მიდგომა არის ერთმანეთთან შეჭიდებული. ნაციონალური მოძრაობის ერთი ნაწილი ამბობს, რომ ჩვენ კარგად უნდა დავმალოთ ჩვენი აი ესე ეშვები, ჩვენი კლანჭები, ის რითიც ხალხს ამდენი წელი ვაშინებდა, დღემდე ეშინია ხალხს, ის გამოც ნაციონალური მოძრაობა. თუმცა ის მეორე ხალხი, ვინც კონკრეტულად ეს კლანჭები და ეშვები არიან, ისინიც ხვდებიან, იგივე მერაბიშვილი, რომ თუ ისინი მუდმივად გააგრძელებენ კულისებში ყოფნას, თუ ისინი იქნებიან მუდმივად რაღაცა დამნაშავის როლში, რომელიც ვერ უნდა გამოჩნდეს, ისინი დაკარგავენ ძალას და გავლენას საკუთარ პარტიაზე, ხო, და ვიღარ იქნებიან აქტორები, იმიტომ რომ მარტო პოლიტიკური პროცესი ამისთვის საჭიროა ერთი ფინანსები, რაღაცა ფინანსები და ასევე პიროვნული ავტორიტეტი, რაღაცა ცნობადობა, ხო, რომ ხალხი გაფასებდეს. და ხლა მერაბიშვილს თუ ამ ორივე ფაქტორს გამოურიცხავენ და იმას არ ექნება ის რაღაცა უხსენებლად იქცევა ნაციონალურ მოძრაობაში, ხო, ის რა თქმა უნდა ის დაკარგავს თავის გავლენას და მე ვფიქრობ, ეს ხაბეიშვილის წინ წამოწევა არის მერაბიშვილის ასე ფრთხილი მცდელობა, რომ ასე უხსენებლის სტატუსიდან გამოვიდეს რა. და ალბათ
mi ar gamoriți chiar am așteptat să halai asta, scuze bici să aibă. Neha, ce mi azi rătăci sări, ho, ce mi azi rătăci. Mereu bicișuli, dai maleba, tu ar dai maleba, ho, amas, didi mișulo bara. Simplu, halchma, mai întâi cei naționali muzrobi realu sâhe, ho, aș naționali muzrobi sâhe, bine, mereu bicișule bici să scuze bici că ciume băs. Ucerem haz, ghiata, sau ești în arabă, bero, ești în damna șeobia, ești în arabă, ce îndrese, cuat scopsro, eșeobida, clanceobia, asta e tot da, omul, magram. Oca drumul, rat cum unde, ce îndrese, am de gherot, magram. E zoriu, e mid goma, ha, ești ertie, ha, ma mai insisti s-o ești în damna șeobia, mai insisti s-o ești în este de ghivet zala, amitom, merabișul, ești steluba, rogahtes, actorii tau is partia și da, s-a tot arcacres. Ca o logică, tum să ai asumuta să-ți partia, ce mește, am partis. Aruci, la una muhte, se vrti, sau sami odhita obagaudis, ru am partias, ragața eșvilos. Am gomare obaș pe ochedator, la drogadis, național mozrobo, uprosul steba, da ucneba romelic, da upiris pe da liberal, da sauleț, upozli erdeba. Arda pirichit guianul se venda. Realoba, aset mi-a se ochedo. Ca să gebia, da, mem goni rom, cola perisabolo, ta iuc hametic lișem dgom, midi si kitken, rom, sakartuelo, Bolo, da, samareb, saem pseudoliberalul, sodomistul, trist SX, romeli cec în America, mașem de cras moicoana, heli supleba Saakashvili, tschrameti tslisti, soret America moicoana Saakashvili, heli supleba și, da, eha, i ruset, eha, baton, ditom, kitkoa, eki, Igor Ivanov, eko, ceamosul, eu, mare, mașii ruset, i se susti, eko, ro, ruset, sa stava, da, americii, șerte, buni, sta, trebuie, martauda. Da, mi se da, sturia, elținis, camos, la congresi, ro, desat, mantkuaro, bože, hrani, americu, ruset, i prezidenti, la parakov, da, mi se sahe, bro, hmerto, da, i pare, america, iskiero, hmerto, da, i pare, ruseto. Rusetul, arăt, Hberto, da, iparie, America, oda, iseti samarțuino tikce, oda, iseti samarțuino cago, cecne, ciomiro, cargat ucit, rogori situația, oda, rogori, o, kaule nebi, mașini, da, sau lătis, America, isa, ciubai, sidaniș, duli, gaidari, burbulisi, da, kvelais, karkoeuli, secta, americuli, desant, isa, iko, gadmos, humuli, am to, mașinați, America, muachtina, tavisi, sorosebi, tavisi, kmarelepit, Da, ehla, ca steloba, magram, ehla, ubrarot, da, uzlure buliari, se spartia, rom, psoni, kake te buli, am partia, ze, verga, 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 mart teba, da, mi to mat, agebul, tamaș, tamaș, oben, ce mi azit. Getah, mai bine, tamaș, atkondaro, da, sa spui, am bine, uko, nacional, mudrobam, uko, las, hačvena, tavisi, sahe, ho, uko, uko, micis, aisini, vinarian, ais, arari, urieta, samic, eli, halchim, halchim, uši, koda, čerti. Da stauleți conda ragața mașii, de hibli, da stauleți arconda nihabi muhtili. Hoda, trezare, da stauleți sodomi, tamza lebeli, sishliani, civilizația. Trezu că este elamicis, ho? Da, am zis, da, ertilo, da stauleți agara creditic. Meore, este halhețu că elamicis vinarie, concretul politicosebi. Amitom, picul proiect, stelobe, bide, rațaruna puli, da, ihađo, da, rațaruna iraze, da, gnen. Ismat agar gauat, rac orieta samtels gauvide. Ei, șeileba, merabișul meu, like, național muzrobaș, arcevnevi, moigos, mara. Ei, merabișul meu, like, muzrobaș, arcevnevi, tekanoize, ciscarișului tu, vincarul meu, moigos. Isini, sakartvelos, șiberasos, pe care moige, ben, mi-am zis imedi magda, am zis mi-am dat mi-am rom gerodes. Case, idi, am zis ce-am zis, am cutuli eteristro, tasrule bulia. Da, imediat suita, eptrom, ciuen, Georgoba, sara, nacmozraoba, stan, ragața sau brit, gava, igi, eptaramet, Georgoba, tak au și rebulikteba, ciuen, abhazeti, sama ce a blus da bruneba, stan, da, Georgoba, stuki, sakartoloși, chametic, listi, mokwa, ubedureba, sishli, vaeba, șemdgomi, Georgobebi, romlebi, caginișteba, sakartoloși, cargat mokusne, borgila, caginișteba, Georgoba. Dacă aș fi rebulit, Sakartvelos, Ertianu Bastan, Sakartvelos, Gazlier Bastan. Cargab Zandebode, ce-i tu, al tradițiul, la Tetmanet, Sahamos, Krasadze, Nahomis.